ყირიმში რუსეთის ფლოტი კონტრდაზვერვის გარეშე დატოვეს. Რუსეთის ძალოვანი სტრუქტურების ინფორმაციით საგანგებო განყოფილების ოფიცრები სევასტოპოლიდან ნოვოროსიისკში გადადიან. Დეკემბრის ბოლომდე ФСБ-ს 19 ოფიცრის ქვეყნიდან გაყვანა რუსეთს უკრაინის უშიშროების სამსახურის უფროსმა ვალენტინ ნალივაიჩენკომ მოსთხოვა. Მის თქმით, რუსეთის კონტრდაზვერვის ოფიცრების ფუნქციას ყირიმში უკრაინის უშიშროების სამსახურის შეასრულებს. ნალივაიჩენკომ გადაწყვეტილება უკრაინულ მხარესთან პროვოკაციების თავიდან აცილების მიზნით მიიღო. ФСБ-ს საგანგებო განყოფილება ნოვოროსიისკში სავარაუდოდ უკრაინის არჩევნების ჩატარებამდე იმუშავებს.